Catul politicos epsa da canonir, kurdeb șoris arsebuli, kaupșiri sahali, pacte bi kohandeba operativului audio masale, bi da kohanași destabilizații, șekim sunt steluba sa moctomber sa cartelușii, canonieri kurdi la șeșușana și ulime sahelat rustauski unde ceamu suligo. Mi se calcoi tebi că autorități da sahuedrat nia da xamza debne cartelii odsnebis. Harda cera da, heli suplebis șețului sunt steluba kurdulat. Razgovorim mașina ca sahmeta sa ministru smirgamo kohanebulim, kicebule bebi tema za ceamu colega. Maca cihlat zemușe obza i sahlapi da pretersie magagisme. Șorile David Gabriel de nimeni trist în rădăcină să se lăsule bistat să se bule băși mereu să probele și șevida. Axali ministrul Gheorghe Toghuși mașini kismoda și zahile bie patim răbism xridan bizină și nimeni digu acușcuișuele de gata guarcine. Trezrat omgat stare dam și zahile ptânda operativul video masale șoris xteba paralelis gaule bada axlave agixnit radom. Radgenat stare de criminaluri autoritate bie apirebne nam operativul masale bism xedvit sacatul și samogt ombes arciune bishem dek ჩამოსვლას და საკუთარი დაკარგული ძალაუფლების აღდგენას. Ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით იგეგმებოდა ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოწყობა და ამ ყველაფრის ორგანიზატორი იყო ლაშა შუშანაშვილი, იგივე მეტსახელად რუსთავსკი, რომლის მარჯვენა ხელი საქართველოში გახლდათ ასევე ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი დავით ხიზანიშვილი. ხიზანიშვილს ყავდა საკუთარი ხელქვეითები, ერთ-ერთი მათგანი გახლდათ ლევან რევიშვილი, რომელიც ეკონტაქტებოდა თბილისის სხვადასხვა რაიონში ასევე საკუთარ ხელქვეითებს და ეს ხელქვეითები უკვე აწვდნენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რამდენად ბევრი ადამიანი უჭერს ქართულ ოცნებას მხარს, რამდენად ბევრს აიძულებენ რომ დაუჭიროს ამ ადამიანებზე სავარაუდოდ ხორცელდებოდა ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლა, რათა სწორედ ამ პარტიის სასარგებლოდ გაეკეთებინათ არჩევანი. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ინფორმაცია და სწორედ ამ აუდიო მასალებში ჩანს, როგორ გეგმავენ ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები, რომლებიც უკვე დიდი ხანია საქართველოში აღარ ცხოვრობენ, სამშობლოში დაბრუნებას. Ჩო მაგრად მენატრები? Mitmagrat ამეტაპზე ჩვენთვის უცნობია ამ გეგმის განსახორციელებლად ჭირდებოდა თუ არა გუბა სანიკიძეს, ვინმე ვალერი გიორგობიანის, ასევე კრიმინალური ავტორიტეტის ციხიდან გათავისუფლება, რომელიც მოსკოვში ხდის სასჯელს. თუმცა ფაქტი ერთია, რომ ამ ჩანაწერების მიხედვით გუბა სანიკიძე ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან ესაუბრება უშიშროების ყოფილ მინისტრს ვალერი ხაბურძანიას და სთხოვს სწორედ ვალერი გიორგობიანის ციხიდან გათავისუფლებას. რამდენად შეეძლებს ვალერი ხაბურძანი ამის განხორციელებას, ამაზე მოგვიანებით გეტყვით. მანამდე კი არის ფაქტი ერთი, რომ ხაბურძანია და გუბა სანიკიძე საუბრობენ დაშიფრული სიტყვებით და მომავალშიც გეგმავენ, რომ სკაიპში დაწერილ ფურცელს აჩვენებს სანიკიძე და მხოლოდ ასე ექნებათ საშუალება მიიღოს დასტური ან უარყოფა თხოვნასთან დაკავშირებით. გუბა სანიკიძე დღეს კატეგორიულად უარყოფდა ქურდულ სამყაროსთან რაიმენაირ კავშირს. ის ადასტურებს მხოლოდ იმას, რომ ვალერი ხაბურძანიასთან დიდი ხნის მეგობრობა აკავშირებს. Არანაირი ურთიერთობა მე ცხოვრების მთელი ცხოვრების განმავლობაში არ მქონია ქურდებთან. ეს სააკაშვილმა მოიკითხოს რა ხელისუფლებაში ქურდებმა რომ მოიხმარნეს. Კარგად მოიკითხოს, ხო? Რა შეეხება ვალერი ხაბურძანიასთან ჩემს ურთიერთობას, ვალერი ხაბურძანია ჩემი ბავშვობის მეგობარი.
Garda Bavshobis, Megobrobisa, Natesa, Obisa, Savisinere, Kutai și Mezoblebi, Tumca, Haburdzania, Sta, Gubasani, Kizaskide, Verti, Mișnoveni, care mă bag ca și reptești manetan, Gubasani, Kizistana, Gundelebi, Ahlau, Irakli, Alasania, Dalasha, Natsuli, Shuili, Ihunest, Oret, Haburdzania, Smoadgile, Bishevard, Natis, Martul, Obisa, Rodesat, Haburdzania, Sushiș, Robis, Ministris, Smoadgile, Spostie, Kavakavcele, Bul, Informații, Itki, Desetes, Copil, Desetes, Koekneb și Mașem de Krat, Sapčetak, Avșiri, Daishala, Amtanam, Debubazit. Ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელთან ადამიანს ყოველთვის პოსტზე ნიშნავდა კრემლი და მოსკოვი. ვალერი ხაბურძანიას შესახებ განცხადება ცოტა ხნის წინ გააკეთა, რამდენიმე თვის წინ გააკეთა თავად საქართველოს პრეზიდენტმა და მან პირდაპირ აღნიშნა, რომ ხაბურძანიას მფარველობდა რუსეთი და პუტინისგან პირადად შენიშვნაც კი მიიღო იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ გაათავისუფლა ხაბურძანია თავის დროზე უშიშრობის მინისტრის პოსტიდან და რატომ დანიშნა ის გენერალური პროკურორის მოადგილის თანამდებობაზე. Все имело конкретную цену и ყველაფერს თავის ფასი ჰქონდა. თავდაპირველად ორი სერიოზული კონფლიქტი იყო. Პირველი, როდესაც მოხსენით უშიშროების მინისტრი, რომელიც ოფიციალურად იყო მათთან დაახლოებული პირი. Მან პირველივე შეხვედრაზე მითხრა: ეს ჩვენი ადამიანია, მოუფრთხილდით მას, ჩვენი ადამიანია. Da, operativului masalis, kidev ერთი epizodi, რომელიც უკვე ფეხბურთელ კახი კალაძეს ეხება და ამჯერად უკვე ქართული ეროვნების საარჩევნო სიის პირველ ნომერს. Ეს ინფორმაცია ვრცელდებოდა ივნისის თვეშიც, რომ კახი კალაძე მილანში შეხვდა ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებს, თუმცა მაშინ თავად კალაძე და ასევე მისი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ამ ფაქტს კატეგორიულად უარყოფდნენ, თუმცა დღეს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს ოპერატიულ მასალას, სადაც აუდიო ჩანაწერში ისმის, როგორ ყვება კახი კალაძე და როგორ ასახელებს გვარებს. Da, ასევე რაოდენობას, რამდენ ქურდს შეხვდა, ვინ როგორ მიიღო და ასე შემდეგ. Აქ ჩამოთვლილია კონკრეტული სახელგვარები და ეს შეხვედრა სავარაუდოდ სწორედ ივნისში მილანში შედგა. Მე ასევე შეგახსენებთ, რომ კახი კალაძე სწორედ ამ პერიოდში გახვეული იყო ნარკოკარტელისა და ასევე საფეხბურთო სკანდალის საქმეშიც. Gata, mi-e cu mine, ca să pot să ne dăm patru ediții. Da, să nu? Nu, până la ce cu nați, am să ți vorat. Ce lați? O, să ne stai, nu? A, că e? O să zici, o? A, o să zici. Ce mai? Rău să cred răzia, să ertut sau barit cu un albat curdusam caros mi-a pus vizgulis mult albat să a cașul, smera bicișul, tu a deișul, că am adam ianu tot n-am dilat conda și cred ră, vada sture bămas, spara muga sunt, așa sule lebzu comentarii zgagativas n-am dilat arua pira. Ქართველი პოლიტიკოსებისა და ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების შესაძლო კავშირზე დღეს თბილისში უკვე პოლიტიკოსებიც აკეთებდნენ კომენტარს. მათი ერთი ნაწილი ოპოზიციური სპექტრი და კონკრეტულად კი ქართული ოცნება ამ ჩანაწერებს და ოპერატიულ მასალებს აყენებს ეჭქვეშ და მას ფალსიფიცირებულს უწოდებს, ხოლო ოპოზიციის მეორე ნაწილი და ასევე ხელისუფლება ამბობს, რომ ეს იყო უბრალოდ ახლახანს გამჟღავნებული ამბავი, თორემ ქართულ ოცნებას და ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს ეგრეთ წოდებული კანონიერ ქურდებთან და კრიმინალურ სამყაროსთან კავშირები აქამდეც ჰქონდა. Falsificațias isulele agonia ხელისუფლებას აღარ უშველის ეს ამბები ჯობია მოემზადონ ოპოზიციონერობისთვის. Არ არის ეგ ცუდი საქმე მასთვის. Ეს არ გამიცხადებია, თქვენ რატომ მეუნებით? Მე გეუნებით, კადრები არ მიყურებია რა აჩვენეს და ის კადრები, რასაც თქვენი ტელევიზიები აჩვენებს, ჩემთვის და საზოგადოებისთვის კარგახანია, სარწმუნო არ არის და ევროპის ტერიტორიაზე თუ ვინმე შეხვდა, მე როგორც ვიცი, ევროპაში სისხლის სამართლებრივად ეს დაჟადი არ არის. Არ მომისმენია ეს განცხადებები, როცა მომისმენ, მერე გავაკეთებ კომენტარს. Თუ ფლობდით ინფორმაციას, თქვენი კოალიციის ლიდერები ხვდებით? Არავითარი ინფორმაცია არ აქვს. Ეს ჩაულებრივი ტელეპიარია, ეს არის დიდი სისულელე. Ქურდიც ჩვენი მოქალაქეა, პროფესორიც და მწერალიც. Პოლიტიკოსი შეიძლება ყოველას ხვდებოდეს და ესაუბრებოდეს. Ეგ არის ჩაულებრივი პროვოკაცია და ტელესისულელე სააკაშვილის იმ ცნობილი მექსიკური სერიალიდან 905 სერია, ჩემზეც იყო მაგისტანა სერიალი. Თვითონ ფაქტი, რომ ესაც უკვე პოლიტიკაში კრიმინალის შემოსვლა იწყება, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს უკვე ძალიან სახიფათო თამაშია, იმიტომ რომ შემიძლია გითხრათ, რომ ესაც პოლიტიკის კრიმინალიზაცია ხდება, ეგ პოლიტიკოსებს
ჩვენს ადგილი არ რჩება და ეს არაერთხელ ყოფილა ჩვენს ქვეყანაში. პოლარიზება, პოლიტიკის კრიმინალიზაცია, ეს ყველაფერი არის ის, რატომაც ძმენ მდგომარეობაში იმყოფება ჩვენი ქვეყანა და მე იმედი მაქვს, რომ ქართული საზოგადოება ამას გაითვალისწინებს და ჩვენ შეცდომებს კიდევ ერთხელ არ დავუშვებთ. Რა უნდა მომხდარიყო 3 ოქტომბერს არჩევნების შემდეგ ზუსტად ორ დღეში თბილისსა და საქართველოში დეტალებზე მოგიყვებით რეალობაში 10 საათზე.